მოგესალმებით, დღეს ჩვენნა გავაკეთებინა მეტად მნიშვნელოვანი განცხადება. ვინაიდან აქ არ არიან დღეს მასობრივი გავრცელების საშუალებები წარმოდგენილები გარდა ერთი ტელევიზიისა, ჩვენ გადაწყვეტეთ რომ ხვალ გავაკეთოთ ეს განცხადება. Ჩვენ ვფიქრობთ და ამ ყველაფერს უკავშირებთ რომ აქ ხდება პირდაპირი ჩარევა გარკვეული ორგანოების მიერ, რომ დღეს დღევანდელი ბრიფინგი ჩაშლილიყო და არ მოსულიყვნენ აქ ჟურნალისტები. ვინაიდან ჩვენ უნდა გავაკეთებინა კიდევ ერთხელ ხაზს უსმო მეტად მნიშვნელოვანი განცხადება, რომელიც არც ახალ და ალბათ არც ძველ ხელისუფლებას არ ეხამუშებოდა. აქ იყო ლაპარაკი, მე შემიძლია გითხრათ გაკვრით ყველა იმ ადამიანზე, რომელიც 9 წლის განმავლობაში აბსოლუტურად ყველა იმ ადამიანზე ლახავდა ადამიანის უფლებებს და დღევანდელი ხელისუფლების მიერ ჩებიან არამხოლოდ დაუსჯელები, არამედ ზოგიერთ შემთხვევაში ფარველებად კი გვევლინებიან ახალი ხელისუფლების წარმომადგენლები ამ ადამიანების. ჩვენ უნდა დაგვედო კონკრეტული ფაქტები, კონკრეტულად უნდა ანალიზი თუ რა ხდებოდა ამ ბოლოთვეების და ასე ვთქვათ გუშინდელი შეხვედრის დროს და უნდა გვესაუბრა და გვემხილა ის ადამიანები, ვინც ხელს უშლიდნენ თავისუფალი აზრის გამოხატვას. მე ძალიან გული მტკივარო დღეს მედია საშუალებების ნაწილი არის კონტროლებადი, ძალიან გული მტკივარო მედიის თავისუფლების მანევრების ხარისხი არის ძალიან დაბლა დღეს დასული და მე ვწმუნდეთ რომ აუცილებლად ჩვენ გავარღვევთ საინფორმაციო სივრცეს და აუცილებლად მივაწვდით საზოგადოებას ზუსტ ინფორმაციას. ეს არის სისხლის სამართლის დანაშაული, რაც დღეს მოხდა და ამასთან დაკავშირებით ჩვენ აუცილებლად მოვიპოვებთ მტკიცებულებას და მივმართოთ შესაბამის ორგანოებს, რომ შეგვეზღუდა გამოხატვის თავისუფლება კიდევ ერთხელ და კიდევ ერთხელ მოხდა პირდაპირი ჩარევა მედიაში. თქვენზე არ ვლაპარაკობ, ნამდვილად მე ვლაპარაკობ, ვინც არ არიან წარმომადგენელი იმაზე და აუცილებლად მოვიპოვოთ ჩვენ ინფორმაციას იმასთან დაკავშირებით, თუ რატომ არ მოვიდნენ დღეს ჟურნალისტები. ანუ სპეციალური განცხადება გავაკეთეთ, შეგიძლიათ გავაშუქოთ. სპეციალური განცხადება გავაკეთეთ ჩაშლასთან დაკავშირებით და მე მგონი არის ხო საინტერესო, რა არ შედგა, ნუ ბრიფინგი ჩაიშალა ფაქტიურად რა ეხლა და ეს მოხდა შეგნებულად, ვინაიდან გუშინ მთელი დღის განმავლობაში ხდებოდა მუშაობა კონკრეტული ადამიანების მხრიდან, რომ დღევანდელი ბრიფინგი არ შექმნარიყო. მიუხედავად ჩვენი პრინციპულობისა, ჩვენ მაინც გადავწყვიტეთ, რომ ეს ბრიფინგი, ამას ხვალ ვიტყვით ყველაფერს აუცილებლად. ჩვენ მქონდა ინფორმაცია, თქვენ გახსოვთ, ჩვენ გავაკეთეთ ერთი კვირის უკან განცხადება დავით დვალიშვილზე, ქობულეთის პოლიციის უფროსზე, შემდეგ ამას მოყვა შილსში გუშინ რეაგირება, უნდა გვესაუბრა იქ მომხდარ მოვლენებზე, უნდა გვესაუბრა ასევე სხვადასხვა მოვლენებზე, ცდელობებზე, გაჩერების და ასე შემდეგ ჩვენი და ასევე უნდა გვესაუბრა, ნუ თხოვნით გვაჩერებდნენ. შილსში არაა კონკრეტული ადამიანები, რა ამას ხვალ ვიტყვით ყველაფერს, რა მნიშვნელობა. არა მარტო დავით დვალიშვილის წინააღმდეგ, არამედ კონკრეტული ასე ვთქვათ მიმდინარეობის წინააღმდეგ თხოვდნენ გაჩერებას, ვინაიდან ეს არ იყო მიზანშეწონილი დღეს ჩვენი მხრიდან. კონკრეტულ ადამიანებს ვისაც ხვალ დავაკონკრეტებთ. არა, არა მარტო ძალონები არიან, ეს ადამიანები არიან წარმომადგენლები სხვადასხვა სამოქალაქო თუ სახელმწიფო სექტორში დღეს. კიდევ ერთხელ ხაზს უსმენს სამოქალაქო თუ სახელმწიფო სექტორში. და ძალიან ცუდად დაამთავრებენ, ზუსტად ასე დაიწყო მიშა. თქვენთვის არის ყველა ძალიან კარგი ცნობილი და ჩვენი ყოფილი მეგობრები არიან ეს ადამიანები. მორჩით. მართლა აზრი არ ხონდა ამ თემის გაფუჭებას დიდ ბოდიში.